February aukcioni G2 წლის გახდა საიუბილეო კონფერენცია ფინანსთა მინისტრმა ჰოლიდეინში გახსნა კონფერენციას ფინანსთა მინისტრის მოადგილე ახსრულების ეროვნული ბიუროს და სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლების ესწრებოდნენ მათ February-ის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და არსებული შედეგები განიხილეს. სოფიდარჩიაგი ამბობს. Შეიძლება ეს არის პატარა საწარმოს დანადგარები სიტუაციაზე პროფილაქტული ნებართვა თუ რაღაც სხვა პატარა საწარმოს. ასევე არის განსაცმელი რომელიც იყიდება როგორც აუქციონით, ასევე მაღაზიაში. ანუ მთელი სპექტრი რომელიც ამ საწყობში არის განთავსებული, როგორც წესი იყიდება ორი პრინციპით. ერთი პრინციპი არის ჩვეულებრივი მაღაზია და მეორე პრინციპი არის ელექტრონული აუქციონი და ასევე შე შემთხვევაში ელექტრონულ მაღაზიაში არის ზოგი ნივთი განთავსებული. აქ სახელმწიფო და კერძო ქონება ერთადაა შეკრებილი. ამ საწყობში ქონების ყიდვა-გაყიდვა ადგილზე შეიძლება. ყიდულს ასევე შეუძლია საკუთარი არჩევანი აუქციონის საშუალებითაც გააკეთოს. პერსონალური კლიენტების გარდა ამ სერვისით სავაჭრო ცენტრებიც სარგებლობენ. ძალიან კმაყოფილი ვარ მაღაზიის, ძალიან კარგი საბავშვო ნივთები არის, ხშირად მოვდივარ მომხმარებელი ვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ. კარგი ფასებია და კარგი ხარისხი. ახსრულების ეროვნული ბიურო აუქციონს იოქსენჯის დახმარებით წარმართავს ელექტრონული ფორმით. თქვენთან აუქციონზე წარმოდგენილია სხვადასხვა ტიპის ქონება, იქნება ის უძრავი თუ მოძრავი. აუქციონზე თქვენ შეხვდებით როგორც მიწის ნაკვეთებს, ასევე ბინებს, სახლებს და სხვადასხვა ტიპის მოძრავ ქონებას, როგორც არის სატრანსპორტო საშუალებები, ტექნიკა თუ სხვადასხვა. საქართველოში პირველად აუქციონის ონლაინ სერვისი 2010 წლის 31 მარტს გაჩნდა. ინოვაციურმა პროექტმა საჯარო აუქციონები თითქმის მთლიანად შეცვალა. ელექტრონული აუქციონი გახდა 2 წლის, ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ელექტრონული აუქციონის დანერგვით დაინერგა აბსოლუტურად ახალი მიდგომა სახელმწიფო ქონების განკარგვის თვალსაზრისით. ეს არის მიდგომა, რომელიც უზრუნველყოფს გამჭვირვალობას, ეს არის მიდგომა, რომელიც უზრუნველყოფს განკარგვას კონკურენციის გზით. ინტერნეტ პორტალზე ბოლო ინფორმაციით 20,000-ზე მეტი მომხმარებელია დარეგისტრირებული. ინტერნეტ ვაჭრობაში სხვა ქვეყნების მოქალაქეების მონაწილეობენ. 2 წლის განმავლობაში 41,000-ზე მეტი აუქციონი შედგა. წლიური ბრუნვა წელიწადში დაახლოებით 47 მილიონია. February-ის მეშვეობით ელექტრონული გადახდები, საბანკო გარანტიით სარგებლობა და სასურველი ნივთის განოდებით შეძენაა შესაძლებელი. ამ ეტაპზე ფიზიკური პირები მოგმართავენ ჩვენ სააგენტოში, ჩვენ მაფორმებთ მათთან ხელშეკრულებას და შემდგომ სააგენტოს თანამშრომლები ანთავსებენ მათ ქონებას გასაყიდად. სადღაც თვენახევარში იოქშენზე გაეშვება ახალი მოდული, რომელიც უზრუნველყოფს ფიზიკური პირების მიერ განცხადებების განთავსებას ელექტრონულად. მომსახურების სააგენტო სამომავლოდ მსგავსი პროექტების განხორციელებას კვლავაც გეგმავს.